მოგესალმებით. მიწის რთულია, თუმცა დამშვიდობების დრო მოვიდა. აქ საოცარი პერიოდი გავატარე. ერთად უამრავი მოგონება დავაგროვეთ. ბევრი საოცარი ემოცია განვიცადეთ. ნაპოლი ჩემთვის სახლი იყო, სადაც თითოეულ თქვენთაგანის დამსახურებით თავს საუკეთესოდ გრძნობდი. ის გზა, რაც ერთად გავიარეთ, ამ წამს თავში მიტრიალებს და ძალიან ემოციურია. პირველი გოლი და განცდები არასდროს დამოვიწყდება. ჩემი პირველი ნაბიჯები ამ სტადიონზე, თქვენი გიჟური შეძახილები, ემოციები და მუხტი, რომელიც განსაკუთრებული იყო, როგორც საშინაო, ისე გასვლით შეხვედრებში. ნაპოლი საფეხბურთო ქალაქია, ნაპოლი ფეხბურთით ცხოვრობს და მიხარია, რომ ამ დიდი ისტორიის ნაწილი მეც გავხდი. აქ ბევრი რამე ვისწავლე, როგორც მოედანზე, ისე მოედის მიღმა. გავიზარდი როგორც ადამიანი და როგორც სპორტსმენი. ჩემთვის ძალიან საპატიო იყო ამ მაისურის ტარება. მინდა მადლობა გადაუხადო კლუბში მომუშავე თითოეულ ადამიანს, ჩემს თანაგუნდელებს, მწვრთნელებს, სტაფის ყველა წევრს და რაც მთავარია თქვენ გულშემატკივრებს. გემშვიდობებით, თუმცა ჩემ გულში მუდამ იქნებით და იმედია კიდევ შევხვდებით. ვიცი, ჩემი წასვლით გული ძალიან წყდებათ, მაგრამ ერთ დღეს ყველაფერს მოგიყვებით. მინდა წარმატებები გისურვოთ ამ ქალაქს, ამ ხალხს, ჩემპიონობა და სკუდეტო მოუტანოთ. ამ სტადიონზე დღეს ალბათ როგორც ნაპოლის ფეხბურთელმა ბოლო ჯერ შემოვაბიჯე. წასვლამდე ამის გაკეთება ძალიან მინდოდა. ეს ადგილი, თითოეული მოგონება, ფანების თითოეული შეძახილი უკვე მოგონებებად გადაიქცა და ხშირად გავიხსენე ხოლმე. Numero 77, Kicha! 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 აქ მოვიდი როგორც პატარა ბიჭი, რომელსაც ბევრი არ იცნობდა. ახლა კი აქაურობას ვტოვებ როგორც კაცი, რომელსაც თან მიაქვს უამრავი ადამიანის სიყვარული, ბევრი გამარჯვება და რაც ყველაზე მთავარია ის ნანატრის სკუდეტო და ჩემპიონობა, რომლის სრულითაც ეს ქალაქი ბევრი წლის განმავლობაში ცხოვრობდა. დღეს აქ ჩემი ცხოვრების ორ მთავარ ადამიანთან ერთად მოვედი. ნიცა, რომელიც მუდამ ჩემს გვერდითაა და ყველა მნიშვნელოვან მომენტს ჩემთან ერთად იზიარებდა და ჩვენი დამიანე, რომელიც დღეს სტადიონზე პირველადაა, როცა წლები გავა და გაიზრდება, მინდა ეს ვიდეო ნახოს და ამით იამაყოს. წასვლის წინ აქ მოსვლა ყველაზე მეტად მინდოდა. ეს განსაკუთრებული ადგილია. აქ ყველაზე მეტად და მძაფრად იგრძნობა თუ რას ნიშნავს ამ ქალაქისთვის დიეგო. აქ ის ყველაზე და ყველაფერზე მეტად უყვართ. დიეგო თითოეულ ნეაპოლელის გულში ცოცხალია და სულ ასე იქნება. ამ ადგილს განსაკუთრებული ენერგია და ძალა აქვს. ნეაპოლი და დიეგო ერთმანეთით ცხოვრობენ. დიეგო ფეხბურთის ღმერთია და ეს ყველაზე მძაფრად ამ ქალაქში იგრძნობა. ახლა აქ ყოფნა განსაკუთრებით ემოციურია. გულშემატკივრებთან, გუნდთან და ქალაქთან ერთად დიეგოსთანაც მიწევს დამშვიდობება. ნახვამდის დიეგო. ნახვამდის ნაპოლი. ნეაპოლში თავიდან მარტო ჩამოვიდი. ახლა კი ჩვენ სამნი ვართ. ძალიან სახასიათო და საინტერესო ქალაქია. თითქოს ყველა ადგილს თავისი ისტორია აქვს და ამას გაგრძნობინებს. ძალიან თბილი ხალხია. ჩემი აზრით ქართველებს ძალიან გვანან და საკმაოდ ახლოს ვართ ერთმანეთთან. ალბათ ეს ერთ-ერთი ფაქტორიც იყო, რისი დახმარებითაც აქაურობას ძალიან ადვილად მივეჩვიე და შევიყვარე. Per l'1-0 Napoli ha colpito Kvaratskhelia, minuto 42, destro al volo. Un altro calcio di punizione poetico in questa serata, stavolta a segnare è Kvisha Kvaratskhelia. Kicha! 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 Forza Napoli.